კულტურის მინისტრის სკანდალური განცხადება სისულელე ასე უწოდებს ნიკარურუა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ფრაზას და მას თანამდებობიდან გადადგომას ურჩევს. რურუას რიკარდო მილიორის განცხადება, რომ საარჩევნო კამპანიაში ცოტა ლენინიზმია უადგილოდ ეჩვენება. მისი გამომთქმელის მოტივაციას კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენებდი. თუ მას ასეთი შთაბეჭდილება დარჩა საქართველოზე, უმჯობესია პოსტზე აღარ იყოს, განაცხადა მინისტრმა. ახლა ის განცხადება, რომელიც რურუას გაღიზიანების მიზეზი გახდა. არ გვინდა ბრმები ვიყო და არ დავინახოთ პრობლემები ამ ქვეყანაში. ცოტა ლენინიზმია საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანი მტრის განადგურების მცდელობა და არა პროგრამის წარდგენა, თქვა გუშინ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა. წრეებში აქ არასოდეს არ იგულისხმება ხოლმე ჩვენი თანამოქალაქეები, იგულისხმება სრულად განწყობილი ქვეყანა, რუსეთის იმპერია, რომელიც ცდილობს, რომ გახდეს ისევ სრულყოფილი იმპერია, ანუ შეიძინოს დაკარგული კოლონიები და ასეთი იყოს საქართველო 270 წელი და რუსეთი აქ თავისი მარიონეტების დახმარებით ცდილობს აღადგინოს კონტროლი. თომას ვინმე ეძახის ლენინეს? ხერხული გამოთქმა, ჩემ გეთახმებით, გამოთქმა აბსოლუტურად უადგილო თემაშია, თუ ასე მოიხსენია ვინმე ამას თქვენგან ისმენ და დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ეს ტერმინი გამოიყენეს, მაგრამ აბსოლუტურად ამას არ ვეთახმე. ეს რული სისულელე და ისი გამომთქმელის მოტივაციას დავაყენებდი კითხვის ნიშნის ქვეშ. ლენინიზმი ან კარგად არ იცის რა არის, იმიტომ რომ ამის ისტორიული ფაქტები არსებობენ, ლენინიზმი ნიშნავს არათავისუფალ ქვეყანას, არანაირ შეჯიბრებით თუნარიანობას, სიტყვის თავისუფლების აბსოლუტურად არყოფნას და პოლიტიკური ოპონენტების პირდაპირ დახევას. მას თუ ასე შეჯიბრება დარჩა საქართველოზე, ეს ადამიანი უმჯობესია აღარ იყოს. ეუთოს ასამბლეის პრეზიდენტზე საუბარი. არა, აქვს მნიშვნელობა. სისულელე, სისულელეა ნებისმიერი ადამიანისგან, მე პირადად ამას ისეულ